იმისთვის რომ მარტივა ჩავკეროთ იმენა გვჭირდება ზღაპრული სამყარო სიყვარული სიტყვაზე კიბილი უთანხმოება თანამედროვე ქართული კინემატოგრაფის პრობლემა ნამდვილად არის რომ კარგი კინომსახიობები არ ყავს კინო არის ის სფერო სადაც ყველაფერს წვეთს რეჟისორის სცენარი ზიზღი არაფერი არ მომხდა რა ნიჭი არ იციან რა არის კინომსახიობები და თუ გამოვა გამოვა მსახიობებმა თუ გინდა კომპლექსები უნდა მოვიდეს სიხარული და ბრიტანული როკი ხუთშაბათს 22 საათზე კიმონო GDS-ზე